სადიპლომო ნაშრომის სათაურის დაკონკრეტება იმ შემთხვევაში თუ ჩვენს მიერ ფორმულირებული სათაური არ არის კაფიოდ ნათელი სადიპლომო ნაშრომისათვის. ეს იქნება ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა. შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ სადიპლომო ნაშრომების მომზადებისთვის განკუთვნილ არხს, რომლის სახელიც არის სადიპლომო ნაშრომების გზამკვლევი. მასზე მუდმივად იდება ვიდეოები სადიპლომო ნაშრომების მომზადების თაობაზე, სხვადასხვა სპეციფიკის შესახებ, ეს არის პრაქტიკული რჩევები სადიპლომო ნაშრომების მომზადების შესახებ, რომლებიც არ არის ხელმისაწვდომი არც ერთ სხვა წყაროში, მას ვერ აგენერირებს ხელოვნური ინტელექტი. ეს რჩევები ეფუძნება მხოლოდ და მხოლოდ მრავალწლიან პრაქტიკულ გამოცდილებას სადიპლომო ნაშრომების მომზადების თაობაზე. გამოიწერეთ არხი და თვალყური ადევნეთ მის ვიდეო კონტენტს. ჩვენ შევეხებით სადიპლომო ნაშრომების მომზადების აბსოლუტურად ყველა ასპექტს. მაშინ სადამე დავიწყოთ. დღეს ვსაუბრობთ ისეთ შემთხვევაზე, როდესაც სადიპლომო ნაშრომის სათაური არ არის საკმაოდ მკაფიოდ ფორმულირებული და საჭირო ხდება სათაურის რედაქტირება. მე პრაქტიკაში სხვა არხზე ვთქვი და ახლა ამ არხზეც გავიმეორებ, რომ მქონია ისეთი შემთხვევები, როდესაც სადიპლომო ნაშრომის მომზადების დროს და სხვათა შორის არა მარტო საბაკალავრო ნაშრომების, არამედ სადოქტორო დისერტაციების დროს საჭირო გამხდარა სათაურის დავიწყება, მისი რედაქტირება, რადგანაც უშუალოდ კვლევის პროცესში გაირკვა, რომ ის სათაური, რომელიც თავდაპირველად იყო დარეგისტრირებული სადიპლომო ნაშრომისათვის, არ შეესაბამებოდა მის შინაარსს. ასეთ შემთხვევაში რეკომენდირებული არის სადიპლომო ნაშრომის სათაურის რედაქტირება. რას გაძლევთ სადიპლომო ნაშრომის სათაურის რედაქტირება პრაქტიკულ ასპექტში? პირველი, სადიპლომო ნაშრომის რედაქტირების შემთხვევაში თქვენ შესაძლებლობა გააქვთ, რომ თავიდან აიცილოთ დამატებითი კითხვები დაცვის დროს. სადისერტაციო საბჭოსგან. მეორე, კვლევის პროფილი არის ნათელი. მესამე, თქვენთვის ვეგასაგებია, რაზე წერთ სადიპლომო ნაშრომს. მეოთხე, მკითხველისთვისაც გასაგებია ის, თუ რის შესახებ არის თქვენი სადიპლომო ნაშრომი და მეხუთე, არ გაჩნდება კითხვები იმასთან დაკავშირებით, ამოწურეთ თუ არა თქვენი კვლევის საგანი. უპასუხეთ თუ არა საკვლევ კითხვებს და ასე შემდეგ. დაიმახსოვრეთ, რომ სადიპლომო ნაშრომში ერთ-ერთი უმთავრესი, გარდა იმისა, რომ უნდა შეარჩიოთ აქტუალური თემა, ერთ-ერთი უმთავრესი ეს გახლავთ კვლევის საგნის ფარგლების მკაფიოდ განსაზღვრა. თუ თქვენ კვლევის საგნის ფარგლები მკაფიოდ განსაზღვრული არ გაქვთ, ყოველთვის გაჩნდება კითხვები იმასთან დაკავშირებით, მათ შორის დაცვის პროცესშიც, თუ რის შესახებ არის თქვენი სადიპლომო ნაშრომი, რომ გაუგებარია მისი ფარგლები, მისი კვლევის საგანი საერთოდ რა არის მისი კვლევის პროფილი და ასე შემდეგ და რაზე არის ფოკუსირებული თქვენი სადიპლომო ნაშრომი. არსებითად სათაურის რედაქტირების პრაქტიკული დანიშნულება არის იგივე, რაც სათაურის სწორად ფორმულირებისა, ამის შესახებ ცალკე უკვე ჩავწერე ვიდეო და შეგიძლიათ რომ ეს ვიდეოც ნახოთ YouTube-ის ამ არხზე. დღეისათვის პრინციპში სულ ეს იყო, რაც მინდოდა რომ მეთქვა. გამოიწერეთ არხი და შემდგომშიც გავაგრძელებთ ვიდეოების დადებას სადიპლომო ნაშრომების მომზადების სხვადასხვა პრაქტიკული ასპექტების შესახებ. გისურვებთ წარმატებებს მომავალ შეხვედრამდე.